ციფრულარის პროექტი ახალ ეტაპზე გადადის. ეროვნული ბანკი ცენტრალური ბანკის ციფრული ვალუტის სისტემის ტექნოლოგიური შესაძლებლობების გამოსაცდელად და მიზნობრივი გამოყენების შესაძლო სფეროების გამოსავლენად შეზღუდული წვდომის რეალური საპილოტე გარემოს შექმნას გეგმავს. გრძელვადიანი კვლევისა და სათანადო განხილვების შემდეგ ეროვნულმა ბანკმა 9 კომპანიაში არჩია სების განცხადებით ამ ორგანიზაციებს პლატფორმის რეალურ გარემოში ტესტირებისთვის შესაბამისი გამოცდილება და საკმარისი ტექნოლოგიური პოტენციალი გააჩნიათ. ეტაპების გავლა მოუწევს პროექტს რეალურად ციფრული ლარის შექმნამდე და რას ცვლის ახალი ტექნოლოგიის დანერგვა ეკონომიკისთვის ფინტეკ ასოციაციის პრეზიდენტი დავით კიკვიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დავით, მოგესალმები, მადლობა შენი დროისთვის. მოგესალმები, მადლობა პირველ რიგში. ჩვენ ველოდებოდით პროცესის ამ ეტაპზე გადასვლას, ვიცოდით რომ შერჩევის პროცედურა მიმდინარეობდა, რომელი კომპანიები შეერჩა და კონკრეტულად რა ეტაპები დარჩა იმისთვის რომ საბოლოოდ ერთ კომპანიაში შეჯერდეს ჯერ ეროვნული ბანკი და შემდეგ ციფრული ლარის პროექტი ჩაეშვეს. როგორც იცით, ციფრული ლარის პროექტი საკმაოდ დიდი ხანია მიმდინარეობს და უკვე რამოდენიმე ფაზა ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ გაიარა, დაწყებული ზოგადად წარდგენით სხვადასხვა კონფერენციაც კი ჩატარდა ეროვნული ბანკის ინიციატივით და დღეს მივედით უკვე იმ ფაზამდე, რომ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული short list-ი უკვე შედგა საქართველოს ეროვნული ბანკის მხრიდან, სადაც შეირჩა რამოდენიმე საერთაშორისო კომპანია, რომელსაც ყველაზე კარგი გამოცდილება ჰქონდათ ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ, შეფასებით ციფრული ვალუტის დანერგვის კუთხით და შესაბამისად დღეს უკვე რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, მათ მიერ წარმოდგენილი ესეთი ზოგადი კონცეფცია ყველაზე საინტერესო აღმოჩნდა. და ზუსტად აი ამ ერთ-ერთი კრიტერიუმის მიხედვით შეირჩა ეს დღეს ეს ძირითადი კომპანიები. რაც შეეხება მომდევნო ეტაპებს, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია გარკვეული ასე ვთქვათ კომუნიკაცია უკვე შედგა ამ კომპანიებთან და გარკვეულად ინფორმირებულები არიან მომდევნო ეტაპებთან დაკავშირებით. მომდევნო ეტაპზე როგორც ვიცი, უნდა მოხდეს უკვე უფრო ესეთი ფართომასშტაბიანი და უფრო დეტალური კონცეფციის წარმოდგენა მათი მხრიდან და ანუ რეალურ რეჟიმში ტესტირება უნდა მოხდეს ამ კომპანიების მხრიდან. აი ეს ტესტირება რა არის, რას მოიცავს? ტექნოლოგიურად. ტესტირება, კი ბატონო, ტესტირება მოიცავს უკვე დადებული, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიური კონცეფციის რეალურად გატესტვას. ამ ტესტირების პროცესში უკვე დიდი ალბათობით ჩაერთვებიან სხვადასხვა ფინტეკ კომპანიები, უკვე ლოკალური ქართული ფინტეკ კომპანიები, რომლებიც იქნებიან გარკვეულწილად სერვისის გამტარებლები და ზუსტად აი იმ ტექნოლოგიურ გადაწყვეტას, რომელსაც აი შერჩეული კომპანიები დადებენ, მათი გატესტვა უნდა მოხდეს ზუსტად ქართული ფინტეკ კომპანიების მეშვეობით. ეს იქნება დაახლოებითი კონცეფცია, როგორც იმუშავებს ეს პროცესი. შემდეგ ტესტირების შედეგად უკვე გამოვლინდება ფაქტობრივად საუკეთესო გადაწყვეტა, რომელიც აი ამ ყველაზე კარგ შედეგებს მოიტანს ტესტირების შედეგად და იმის მიხედვით უკვე მოხდება შემდეგი ნაბიჯების გადადგმა და საბოლოო ჯამში მივიღოთ იქამდე, რომ ჩამოყალიბდება ერთი კომპანია, რომელიც საბოლოოდ მიაჭდის სრულ სერვისს საქართველოს ეროვნულ ბანკზე, რომელიც იქნება რეალურად ქართული ციფრული ლარის, ასე ვთქვათ, პროვაიდერი საქართველოში. რა შეცვლის ციფრული ლარი? ჩვენ ამაზე გვისაუბრია ეკონომიკისთვის, ფინტეკ კომპანიებისთვის. აი ეს პროცესი გრძელია, დიდი ხანია მიმდინარეობს, მაგრამ აი რაღაცა ბოლო, ასე ვთქვათ, ჩანს. რა შეცვლის ციფრული ლარი ქართული ეკონომიკისთვის? პირველი, რაც ჩემი აზრით და ყველაზე საინტერესო უნდა იყოს და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა იყოს, ამან უნდა გაზარდოს პირველ რიგში კონკურენცია ფინანსურ ინსტიტუტებს შორის. დღეს მოგეხსენება ფინანსურ სისტემაში დომინანტები არიან კომერციული ბანკები და შესაბამისად თუნდაც ყველა სხვა ფინტეკ კომპანიას და ნებისმიერ სხვა ფინანსური ინსტიტუტი კომერციული ბანკის გარეშე ფიზიკურად ვერ ფუნქციონირებს, შეიძლება ასეც ითქვას. ამიტომ ციფრული ლარის წარმოშობის შემთხვევაში, დანერგვის შემთხვევაში ფაქტობრივად ჩვეულებრივი ფინტეკ კომპანიები კომერციული ბანკები და სხვა საფინანსო ინსტიტუტები შეიძლება ითქვას, რომ თანაბარ პირობებში აღმოჩნდებიან საკუთარი სერვისის მიწოდების თვალსაზრისით, ანუ იმ კუთხით, რომ ამ ციფრულ ლარს საკუთარი ეგრეთ წოდებული ელექტრონული საფულით მოემსახურონ, ფაქტობრივად ყველა თანაბარ პირობებში ჩადგება და ყველა გამძაფრდება კონკურენცია. შესაბამისად, მომხმარებელს როგორც ასეთი იქნება მაქსიმალურად ბევრი ალტერნატივა იმისთვის, რომ თავად აირჩიოს, რომელი ფინანსური ინსტიტუტით ისარგებლოს იმისთვის, რომ ციფრულ ლართან კონდეს სწორმა და მისი მომხმარებლებს და ალბათ ბიზნესაც ხო ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ბიზნესაც, კი ბატონო, ბიზნესაც, თავისთავად მომხმარებელს რა თქმა უნდა გულისხმობ ბიზნესის და ფიზიკური პირებიც და შესაბამისად აი ეს იქნება პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, სადაც შეიქმნება, როგორ ვთქვათ,
თანაბარი თამაშის წესები და თანაბარი თამაშის პირობები შეიქმნება, სადაც ყველა ფინანსური ინსტიტუტს ექნება წვდომა ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, რესურსებთან, რაც აქამდე მხოლოდ კომერციულ ბანკს ჰქონდა ჩვენ შემთხვევაში, ხო? მეორეს მხრივ, რასაც ასევე ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს, რომ ის შეიძლება ეროვნული ბანკისთვის აღმოჩნდეს ძალიან კარგი ინსტრუმენტი მონეტარული პოლიტიკის განხორციელების თვალსაზრისით, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვიცით, რომ მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილების, ასე ეროვნული მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილების, თქვა ფინანსების გაზრდის თუ შემცირების თუ სხვა რომელიმე ინსტრუმენტის გამოყენების ეფექტიანობა რაღაც გარკვეულ ვადებთან არის დაკავშირებული, ხო, ის რომ ეს გადაწყვეტილება აისახოს ეკონომიკაში, მას გარკვეული დრო სჭირდება. ეს დრო, როგორც წესი, არის 3-დან შეიძლება 1 წლამდეც კი გაგრძელდეს. ციფრული ლარის მეშვეობით ეს ვადები შეიძლება მყისიერ ძალიან მნიშვნელოვნად შემცირდეს და მყისიერათაც კი მოხდეს მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილების ასახვა ეკონომიკაში, იმიტომ რომ ესეთი ბევრი შუამავალი აღარ იქნება საჭირო. ხო, დღეს შუამავლები არიან კომერციული ბანკები და მათი, ასე ვთქვათ, დაყრდნობის შემცირება, გაზრდა საპროცენტო განაკვეთის შემცირება გაზრდა ფაქტობრივად ასახავს იმ გადაწყვეტილებას ეკონომიკაში. ციფრული ლარის შემცირებით, ციფრული ლარის დანერგვით კი ეს ვადა მნიშვნელოვნად შემცირდება და პირდაპირ ეკონომიკაში შესაძლებელია მოხდეს ამ გადაწყვეტილების ასახვა, რაც რა თქმა უნდა გაზრდის თავად ეროვნული ბანკის ფუნქციონირების ეფექტიანობას და მეორეს მხრივ მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილებების და ნაბიჯების ეფექტიანობას და ეკონომიკას მნიშვნელოვნად უნდა შეუწყოს ხელი. ეს არის ძირითადი ელემენტები და მესამეს, რასაც დავამატებთ ციფრული ლარის შემთხვევაში, ეს არის რა თქმა უნდა კლასიკური ფულის მოძრაობის მოქნილობა. დღეს არსებული ეგრეთ წოდებული ფიატური ფული, რომელიც ისევ და ისევ კომერციული ბანკების მეშვეობით ბრუნავს, ასე ვთქვათ, ჩვენს ეკონომიკაში, არის უკვე მოუქნელი საკმაოდ, არის უკვე მოძველებული სისტემით, იმიტომ რომ არ არსებობს თქვათ 24 საათიანი წვდომა ჩვენ ფულთან, გარკვეულ შემთხვევაში გულისხმობთ, ბანკთა შორისი გადარიცხვა არის ფასიანიც და საკმაოდ მაღალფასიანი, ბანკთა შორის გადარიცხვა შაბათ-კვირას შეუძლებელია, საღამოს 6 საათის შემდეგ გადარიცხვა მეორე სამუშაო დღეს სრულდება და ნუ ზოგადად ბევრ უკვე ტრანზაქციულ დანახარჯებთან და ბევრ მოუქნელობასთან არის დაკავშირებული. ამიტომ ციფრულმა ლარმა ზუსტად ამ ტიპის პრობლემები და ამ ტიპის საკითხები წესით უნდა გადაჭრას და გაცილებით მეტი მოქნილობა შეძინოს ფულის მოძრაობას, რითიც რა თქმა უნდა ისევ და ისევ როგორც ბიზნესი, ასევე მომხმარებელი ხეებს. კი ბატონო, და ბოლო კითხვა ციფრულ ლართან დაკავშირებით, რომ აი ამ ტემპით როგორც მივდივართ, როდი შეიძლება რომ დაინერგოს ციფრული ლარი საქართველოში. დაახლოებით რა ვადებზე შეიძლება იყოს საუბარი? ფულის სათქმელია, ძალიან გამიჭირდება მით უმეტეს იმის ფონზე, რომ ბოლო დროს რა მოვლენები დატრიალდა საქართველოს ეროვნულ ბანკში, აქვე ვისარგებლებ მომენტის და ძალიან დიდი იმეც გამოვთქვა, ძალიან მალე ეს ნებათაღელობა ჩაწყნარდება და ეროვნული ბანკი დაუბრუნდება სრულფასოვან, ასე ვთქვათ, სამუშაო რეჟიმს, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც არ უნდა იყოს და რა მალეც არ უნდა დაბრუნდეს ეროვნული ბანკი თავის ფორმაში, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ის ახალი ადამიანები, რომლებიც თქვათ ჩაიბარებენ თუნდაც ფინტექ მიმართულებას და აქვე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ მომენტით და მინდა პაპუალეჟავას პირად მადლობა გადაუხადო მისი გაწევრებისთვის. თავიდანვე აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში. მისი ღვაწლისთვის, კი ბატონო, რაც მან შეიტანა ფინტექ სფეროს განვითარებაში და რა პროექტების ინიციირებაც მოახდინა და შესაბამისად მისი შემცვლელი, რაც უფრო მალე იქნება იდენტიფიცირებული და რაც უფრო მალე ჩაერთვება, მალაზე იქნება ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული და დიდი იმედი მაქვს და იმედს ვიტოვებ, რომ მისი პროფესიონალიზმიც იქნება ძალიან მაღალი დონეს, ისევე როგორც პაპუასი და შესაბამისად აი ეს პროცესები, რაც უკვე ინიციირებულია, თუნდაც ციფრული ლარის დავით, ღია ბანკინგის საკითხშიც ხომ არ იყო ჩართულობა პაპუნასი მნიშვნელოვანია? კი, რა თქმა უნდა, ყველა ფინტექ მიმართულება, რაც კი საეროვნული ბანკის მხრიდან იყო ინიციირებული ღია ბანკინგი, ციფრული ლარი, ისერი გადახდები და კიდევ ბევრი სხვა პროექტი, ყველაფერი ფინტექის მიმართულება ფაქტობრივად თავიდან ბოლომდე იყო პაპუნალეჟავას, ასე ვთქვათ, მიმართულების ქვეშ და იგი აბსოლუტურად ყველა პროექტში იყო თავიდან ბოლომდე ჩართული და დეტალებამდეც კი იცოდა თითოეულის მიმდინარეობა როგორი იყო. ღია ბანკინგზე კითხავ აქვე, წესი დამკითხდა, ჩვენ ვიცით მაისში ქონდა ამაზე საუბარი, ასევე სიახლე აქვს ფინტექ ასოციაციას, შეგვიძლია რომ ამ სიახლეს ვისაუბროთ ლიცენზირების ნაწილში დახმარებას ითვალისწინეს ფინტექ კომპანიას, მაგრამ ღია ბანკინგის ჩართვის წესთან დაკავშირებით, ანუ რა პროცესები წარიმართა მას შემდეგ, რამდენიმე თვე გასულია?
კი ბატონო, ღია ბანკინგის, როგორც იცით, უკვე ღია ბანკინგის ჩართვის წესი დამტკიცდა ფინტექ კომპანიების უკვე რამოდენიმე თვეა, რომელიც უნდა ბანკმა მიიღო. დღეს უკვე მსურველების რაოდენობა ნელა-ნელა იზრდება. ჯერჯერობით, როგორც ვიცი, არც ერთი ლიცენზია არ არის გაცემული თავად ღია ბანკინგის ჩართვასთან დაკავშირებით ფინტექ კომპანიებზე, თუმცა მსურველები ძალიან ბევრი არიან და ჩვენი ასოციაციაც პირადად უკვე მადლობა ამისთვის, რომ ჩვენ დავნერგეთ სერვისი ღია ბანკინგის, ასე ვთქვათ, ლიცენზიის მოპოვების სერვისი და უკვე რამოდენიმე კომპანიასთან დავიწყეთ კომუნიკაცია, ერთ-ერთ კომპანიასთან გავაფორმეთ კიდევაც ხელშეკრულება და რამოდენიმე კომპანიასთან გვაქვს მოლაპარაკებები, რომ ჩვენ გავუწევთ აღნიშნულ სერვისს. შესაბამისად, ძალიან მოხარულები ვართ უკვე ბევრმა კომპანიამ გამოთქვა სურვილი და ძალიან მალე ვიხილავთ ფინტექ კომპანიებს, რომელიც ღია ბანკინგის სერვისებით სერვისებს შესთავაზებენ ასე ვთქვათ საკუთარ მომხმარებელს. ასევე დავამატებ, რომ მალე ძალიან მალე უკვე დამტკიცდება მეორე ეტაპი, ეგრეთ წოდებული ღია ფინანსების ეტაპი, რომელიც არის ღია ბანკინგის გაგრძელება და კომერციული ბანკები დაიწყებენ უკვე ამ ღია ფინანსების სერვისების დანერგვას პირველ რიგში საკუთარ სისტემებში და მერე მოხდება მისი უკვე გარეთ გამოტანა, ასე ვთქვათ და უკვე სხვა ფინტექ კომპანიები, რომელთაც ექნებათ უკვე ლიცენზია მოპოვებული, ისინი შეძლებენ ამ სერვისის ჩართვას. მადლობა, ფინტექ ასოციაციის პრეზიდენტი დავით კიკვიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას მის დროისთვის და ჩართულობისთვის საქმის კურსში.